იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ჰა, ესე იგი ესეც პატარა პიატაჩოკ. იყო, ნაო, პიატაჩოკ, დავაი ძმა. ხუთი იგებს თამაში. მერე დავაი, მიდი შენ ჩამს. მოიცა, ერთი წამით, აბა და ის სად არის? ვასკა, ძმობას გაბიცე 24 საათი რო აქ არის ბირჟაზე. ვასკა ბიჭო. ამდენი ხანია რა, სად არის? ამერიკის ვიზაზე შევიდა, ეგ ნაბო ეგ ჩალიჩობს, ამერიკაში უნდა მოხევა. ვითომ ის პატრიოტი ბიჭია, გამიგი არ გავცვლის სასაკლ სხვა ქვეყნის საფრთხეზე და გარბის ბიჭო, ეგრევე გარბის ქვეყნიდან, მაგარი პატრიოტია იმენა ეგ. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი ძმაო, ეგ ამერიკაში აგერ დაიმახსოვრე ჩემი სიტყვა, ჩავა თუ არა, ეგრევე ყურს გაიხვრეტს ძმაო და გაპირარასტდება ეგრევე. აი ბიჭო, შანსი არაა ძმაო, იმიტომ რომ უკვე პიდარასტია. იმენა მაგარი ჩატლა აბა რა არის, რა. მოუვდა გაიგე, ქვეყნიდან გაქცევა მოუვდა იმენა. პატრიოტ კაცს გარბის ამე. ვა, ვასკას გაუმარჯოს. ყველაზე პატრიოტ კაცო ახლა ვარ იმენა ჩემი სან. ჩემზე გადავდით. არა, ვასკა ხო არა. აბა რაზე იცინოდით? არა, პროსტა არა, მესმოდა რომ მოვდოდი ვასკა რაღაცა რაღაცა რა, ჩემზე გადავდით ბიჭო? არა, ვასკა ხო არა, არა. პროსტა რა, არა, არა. ის აბა რაზე გეცინებოდა? გოცო, მაგერ მაგარი ანეკდოტი გააძრო. მე? შენ ხო შენ მაგარი. აა რა ანეკდოტი აბა? რა ანეკდოტი? ისა ისა, ცხენი რო რეკავ ცირკში, ცხენი ვარო და ლაპარაკობო. ეგ ვიცი შეჩემ. ხო გითხარი, გეცოდინება თუ ხო, შეჩემ, აბა რა გითხარი ეხა? კაი, რაო, აბა რა გითხრე საერთოდ? რაო, ნერვები მაქვს მოშლილი შენ ძმობას ვიცავარ გაჩერდი რა. რაო, რა ჯერ ხო ძლივს მივედი ბიჭო, საცობი, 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 საცობი და მერე რა რა. რა და უარი მითხრე შეჩემ. კაი. აგე რა, მივედი და კონსული მეუბნება რომ სად ხარო ნამყოფი. მეთქი ბათუმში შეჩემა. ბათუმში, არაო, ბათუმი არ არისო საკმარისი. აჩვენე, უარი. ბიჭო, ფურცლის სიყვითე თუ იმჯერებთ, უარი კი არა უფრო გითხრეს. ო, რაღა დავდით ხო ეხლა ხო? კონსული ყავი ამერიკაში, ვასკა, მიდი ერთი 100 დოლარი არ დარეკავდი? აი ბიჭო, შათალახები ხარ ბიჭო. ისე რა ვერ გავიგე, იცი, ეგ ამერიკის ის არის, რა ქვია, საკონსულო თუ თეონა შეჩემ. რა თეონა ეხლა რა გინდა მაზლოზე მაჭერ წილ თუ რა თეონა რა შუაშია თეონა ეხლა? არა, პროსტა მაგანაც ხო არ მოგცა და ე ეხლა გაი გაი ნუ იმას იზავდი ბიჭო ეხლა მაგრამ რაღა დავდე რა. აი, რა აი, ჩემი არ მეყოფა ეხლა უარი რომ გითხრა ბიჭო. აი, კაი, izvini. ვასკა მომისმინე ძმობას გავიცე ბიჭო. ის არ გიფიქრია ცეკვის ანსამბლს რო გაყვე? ცეკვის ანსამბლს რა ცეკვის ანსამბლს ბიჭო რა მაგ ღადავები ხო? არა, მედონეთ რო გაყვე, რას გეღადავები? აი რა ბიჭო. ეგერ არ მიყვებოდა გიო, ჩემი ბიძაშვილი? ცეკვის ანსამბლს მაშინ გერმანიაში 90-იანებში. კაი, შენ თუ მოცეკვავე ხარო, კმაშინდელმა კონსულმა უთხრა, მიდი აბა გვიცეკვეო და რავი, ოსური აცეკვეს ძმაო, რა ვიცი, ჩაკრულ ამღერეს, დოლზე დააკვრევიეს, ბოლოს ისინი გააკეთებიეს, რა ქვია, რაღაც ილეთები, აი ცერზე, აი ესე მოდიოდა. მთელი პლეხალოვი მაგაზე ვღადაოდით, დავცინოდით. ბიჭო, ტიპი აცეკვეს ტიპი იმინა. ხო და მერე შენც იარე ცეკვაზე და ვიზა თუ არა, ცეკვა მაინც შეგრჩება. ცეკვა რა ვიცი შეჩემა, ცეკვა რა უნდა ცეკვა, რა, რა, ბოძ. რა უნდა ცეკვა შეჩემა, რა უნდა. რა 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 არის ბიჭო? მაგრა არაფერი ძმაო, რა მაგარი ილეთები გცოდნი. შენ იმენა უკვე პროფესიონალი მოცეკვავე არა, ხო მართლა, საღო. საღო შენ ძმობას. თუ არ გადავ რა. ითამაშე შეჩემა, რა გჭირს შენ? აა, ჩემი ჩამოშლა არის. თემურას შეხედე ბიჭო, ის ნაბოზარი შეხედე. აუ, ეგ იმენა. აუ რა რატო გადმოვიდა ჩვენ უბანში, მე ნერვებს მაგლიჯავს. პროსტა რა. არის რა იმენა. განათლებული ბიჭი გადმოვიდა რაღაცა. ოღ როგორია გენაწა, ინტელექტუალია და რაღაცა და გადმოსდის და რაღაცა. ექვსი ბროლის ბო აქვს ტიპს სახლში, ერთი ვისკი არ უდგას. სუფთა რა. რაც მინდა ბიჭო, ექვსი ბროლის ბო რა ჯანდამად მინდა, რა რაც მინდა. და იქ კემბრიჯი დაამთავრა და იქ მოეწყო, იქ ისა რაღაცა ბანკში დაეწყო სიარული, ტესლა იყიდა რაღაცა. აი რა რა ჩემ ფეხებადი რა, მე ნაკლები განათლებული ვარ მაგაზე თუ რა არის? კითხე მოდი, რაც გინდა მკითხე, მიდი დავა. მათემატიკაში დავა, მიდი მიკითხე. ორჯერ ორი. ოთხი ძმაო. სამჯერ სამი. სამჯერ სამი ცხრა. ოთხჯერ ხუთი. ეგ წვილები მიკითხე რა. ოთხჯერ ოთხი. 16. აჰა, ძმაო, ეს მეორე. არა, მათემატიკა საღოს. საღოს. აა ძმაო და ეს პიტალო მოდი, აუ არ შეხედე, ორი ცელოფანი მოაქვს, შეხედე. რამხელა შევიდე ეხა საღაეტყო პრემია დაუჯდა, გაიგე და აი უნამუსო ვიყო ეხა, აი ხო აი მაგ ცელოფნებს, აი ყურე ვიღაცა მიიტანს, მაგ აქ არ მოიტანს. კაი, ვასკა, მაგას ნუ ამბობ, ძმაო, წინაზეც ეგრე თქვი და ჩვენ მოგვიტანა იმენა, ჩვენ შეგვეწერა შენ ძმაო და ნუ ამბობ, ძმაო, რა აი ძმაო, აგერ ხო ხართ ხო? აი მაგ ცელოფნები თუ აქ მოიტანა, აი ვაფშე ხელის მომკიდის, რა ვიცი, აი ნაბ. იყო ცხოვრებაში თუ გავეკარო რა ძმაო მაცელობ. ეს დავკეტე ძმა და მოვლი. ვა შენ შემოგევლე რა ვახარ. თემო გენაცვალე. შემოგევლე. აი ეს ჩემგან ბიჭებო გენაცვალეთ აიღეთ რაც გინდათ. ძმაო რაღაც უცბად ვიკისრე რა ხო ხვდებით რა. აუ ეს ის ძეხვია ბიჭო გერმანული როა? ხო ეგ არის. აუ როგორ მევასება ეს ძეხვი, მაგრამ მევასება ბიჭო. აუ მაგრამ მევასება ეს ძეხვი ცოტა მოვაჭერი მერე და იმას ვქენი რა. ჩამოდე და რაც ბიჭო რა შვები შენ როგორ ახარ ძმაო? აუ ისეთი გახარებული ვარ. მართლა? თან დაბნეული რაღაცნაირად ბიჭო. ბიჭო მე ხო ინგლისური ვიცი რა და ჩემ მეგობრებს დავეხმარე გრინ კარტაზე შეავსეს რა, შევავსებინე უფრო სწორად. ხო. და მეც შევავსე რა, ხო მე არ მოვიგე ბიჭო გრინ კარტა. აუ ვაფშე რო არ მჭირდებოდა რა. საუ, გენაცვალეთ, საუ, შემოგევლე. ო და რაღაცნაირად რა. რა მოიგე? გრინ კარტა, გრინ კარტა. აი საერთოდ რო არ მჭირდებოდა რა. მე ხო ისედაც ვიზა მაქვს და დავფინავ რა. ჩემი ბიდი. ანუ გრინ კარტი მოიგე თო? ეგრევე არაფერ პროცესში შევსე მოიგე? ხო, ეგრევე მე მოვიგე იმენა რა, მე გილოცავ ძმა, გილოცავ, მაგრამ გამახარე, ჩემი გული გამისკდება ეხა. ბიჭო, გაყევი ძმობას გაბისწი თავს ბედი რა ვთქვი, ვასკა, კაი. გაყევი რა თავს რამე არ დაუშავოს. ვასკა, ერთი კაი ძმობას. პროსტა ვის აძლევენ ბიჭო? ბიჭო, ხო მშვიდობა აქვს. ბიჭო, ეს ამერიკის საელჩოში იყო შესული და ვიზა არ ჩაურტყეს ის. ხო, რატო? და იმიტომ შენ ჩემ ამას ვიზას ვინ ჩაურტყავს შენ ამას რო ვიზა ჩაურტყა შენ ძმასო შეიძლება გადავიდე ჭკუიდან ბიჭო, გრინ კარტაზე შეევსო მე რო. ჰა? რა გრინ კარტა ბიჭო დებილია ვერ შეავსებდა და ვერც მოიგებდა შენ ჩემ ესეთ დებილები რო იგებდნენ იმენა რაღა უჭირს შენ ძმობას ამერიკას. მოიცა, ეგრე რატო იძახი, მე ხო მოვიგე რა. ხო და ვერც შენ ვერ უნდა მოგეგო მაგას არ ვამბობდი? ანუ ვერ მივხვდი რა. რას მეუბნები ვერ გავიგე. ბიჭო ეს მანჩესტერმა რა ქნა ძმობას გავიცი ხო არ იცი? მანჩესტერმა რა ხო ანუ ბილეთი გვეწერა რა და ხო არ იცი რა ქნა მანჩესტერმა? არა მე ხო არა მოდი გეთამაშო თუ გინდა ძმა. ხო აუ არა ვერ გეთამაშებ გავრბივარ რა მე რა. აი უცბად ჩამოვიდე ბიჭებს რაღაცას უკისრებთ ხო ხდები და აუ შენ შემოგევლე ძმაო არ ვერ ხო იცი მაგრად პატივს ცემ და მაგრა მიყვარს რაზეა საუბარი? მადლობა რა ჯიგარი ხარ ძმაო რა. თუ რამე ეგრევე დამირეკე. კაი ძმაო გენაცვალე. აქა ვარ ნებისმიერ დროს. დავაი. კაი ძმობას გაბისწი ვაჩე კარგი რა კაი არ აყვე ეხა ნერვებს მაგაზე. წავიდა? წავიდა გავაგდე შენ ძმას კაი ბიჭო ბიჭო ვიზეს პროსტა ნერვები მეჩლება რა შეჭება. აი რა მართლა დამართლა რა ღმერთო რა არის ვერ გავიგეთო. ამობრძანდე გიორგი შედი რა ფარდა ჩამ ქალო სახლში რა ერთი წამი შედი რა ბიჭები ხო ხედავ დომინოს თამაშობ და რაზე ეხა ბიჭო ფარდები ჩამომახსნევინე. ამოვალ და ჩამოგახსნევინებ. სამამდე არ დამათულევინო ეხლა. არ გინდა ერთი წამი შედი და ამოვალ. ერთი. ხო კაი არ გინდა არ გინდა. კაროჩე ბიჭები მე გავალ რა. ცოლს ფარდებს ჩამოვახსნევინებ და ჩამოვალ ორ წუთში. აა გადი გადი მიდი გადი ძმაო გადი. გადი. გადი რა არის ძმა? არა არაფერი ძმაო გადი. გადი მიდი. არა არაფერი გადი რა რო გავიდე ცოლს ფარდები ჩამოვახსნევინებ არ შეიძლება. და არაფერი ხო არა, გადი როგორ არ ხო აბა რანაირად მეუბნები გადი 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 რა გადი რა გადი არაფერი ჩამოახსნევინე ხო ფარდები ჩამოვახსნევინე მოვა რა. ხო და გახვიდე და გადი მეთქი და გადი მაგ. მიდი გადი ძმა გადი გადი შენ დებილ. ბანჯო შენ თუ რასი ეს იმენა ცოლის ტრიაბ იმენა რასაც ქვია ცოლის ტრიაბკა ეს ამას უეჭველი სახლში დააგდებს და ამით წმინდავს იატაკს. უეჭველი. ეს იმენა არაფრის მაქნისი შენ ძმობას ვიცავ. მაგარი ამის ცოლის დაჩმორება აღარ ქვია შენ ძმობას ვიცავ იმენა ეს წიხლს რო ჩაარტყავს ხოლმე აბა დავაი გავიდა აი ესე პოლიჩოხი იცი რა ქანცი აქვს ხოლმე გამძვრად. კავჩიკი ვარ. ოპა, აუ ხო გითხარით ბიჭო ორ წუთში ჩამოვალ. აა, всё, დაკიდე ფარდები? დავკიდეთ ფარდები, დავკიდე ძმაო. და ფქვილიანი რატო ხარ? ფქვილიანი რატო ვარ? ითამაშე რა. სამზარეულოს ფარდები დავკიდე. აა, სამზარეულოს ფარდები დაკიდე და ფქვილიანი მაგიტო ხარ ბიჭო? ხო, რა იყო? იქნებ იმ ფარდებს ცოტა ყველიც ქონოდა და გადაგეხვია და კაი ხაჭაპური შეგეპიწყინებიე. აი, ეხა რა შუაში არის ეგ, ძმაო? აი, ცოლს ფარდები რო ჩამოვახსნევინო და დავაკიდებინო, არ შეიძლება თუ რა? არა, არა, კი, როგორ არ შეიძლება. ბიჭო, ანუ ცხვება ის ხაჭაპური თუ გემრიელია რო გაგვასინჯო? მე რა ვიცი, რო 10 წუთი შედებული მაქვს და გამოცხება და გაგასინჯებ, რა მოხდა? აა, გამოცხება, კაი ძმაო, კაი. 10 წუთი, აჰა. საშენო ძმაო აგერ რა, თუმანი დავიწერე. ოპა. აუ, ეს ნახე ვინ გაიჩიტა, ბიჭო, ჩვენი ახალი მეზობელი ეს იმენა ბოლამენტია ნახე თან. ესა ვალე რა. ახალ-ახალი შკოდით არის შენ ძმობას. აი მინა ძაღლებისაა ქვეყანა რა, პოსა შეხედე რა ხალხი გულაობს ბიჭო და მე ვიზას არ მაძლევენ კიდე თო. ებს გაუმარჯოს. ეს 15. ჩამო. ჩამო ხო არ მომატყუე ბიჭო. რა მოგატყუე? რა მომატყუე სე არის და ჩარიდადე ბიჭო. ხო არ გაგიჯის რაო სეზე სემი და რა ჩარიდავდე თვლა არ იცი შეხედი ამას რაო. ბიჭო რა უნდა კითხო ესა გიო? ბიჭო ის ნათია კიდე ყავს ის ნაშა რო ყავდა? აა ბიჭო კი, მაგრამ მომბეზრდა შენ ძმობას ფიცავ რა. ნათია? ხო რა ბიჭო აუ მირეკავს ერთი წუთი შეძლო. ხო რა იზვინი რა უპასუხებ და ეხლავე მოვალ რა. აი ხო დავა. ხო ნათ. აუ ბიჭო ვისთან დადის ბიჭო ვაფშე თავმოყვარეობა თუ ქონდეს უნდა მოსულიყო. ვინ არის ვაფშე ეგ ნათია? ნათია? კარჩი კაცი კი არა ღორი არ დაწובה მაგასთან ბიჭო ვიღაცა აი კვაზიმოდო ქალი რა პროსტა რა. აი კვაზიმოდოა პროსტა. ოპა, სიო, იზვინით რა. ბიჭო ხო რას ამბობდი? რას ამბობდი? არა ნათიას ამბობ. აა ხო და დამღალა შენ ძმობას ფიცავარ, იმენა დამღალა და უნდა დავშორდე ძმაო რა. იმენა უნდა დავშორდე უეჭველი. უნდა დაშორდე? ხო. ვაფშე? ხო რა. ბიჭო, ჩემზე რო მიწერო? ბიჭო, შენზე რა უნდა მივწერო ეხლა ვასკას მიეცით ხო არ ვეტყვი რანაირად უნდა მივწერო. არა, პროსტა ნომერი მიწერე და ისეთ პონტში რა, თორე რამე ის კი არა. პროსტა უთხარი რა. აი მე ეგეთი რაღაცები მიტ, მაგრამ აი მივცემ შენ ნომერს რა ვიდა ეხლა მერე ხო ბაზარი ან რა ისეთ პონტში რომ ჩავუგდო. всё ბაზარი არა არის. აუ ვაჩი. რიბა ეს ისე. რიბა. არა ბიჭო რა შეხედე ბიჭო შენ იმენა ვერ გასწავლი ხო თორე შენ ეს 15 კიდე. 2 5 ბანკიდან მომწერეს. რაო ბანკიდან აბა? აუ გადასახდელი მაქსიმუმ. ბიჭო ისა რა ქვია ხო რა დედაჩემმა რაღაც მიქსერი გამოიტანა და იმის ისა მაგ ბიჭო 1000 ლარი ხო არ გექნებათ ე? კაი ძმობას გამიცემ რა 10 ლარი სად მექნება მე 10 ლარი. 1000 ლარი. არა აა თემურას უთხარი ბიჭო თემურას. რა თემურა შენ ეხა მაკლი ეხა თემურასთან მივიდე შენ ჩემა მე. ეგეთი რო ჩამნახე თემურა არა ის ჯერ მაგას ვაფშე გული ან ისე ნერვს მიჩნდა ნებივა თემურა და არ გამორიცხეს მა. არა თუ ეტყვი აა ექნება რა ხო იცი შენ გავიქეცი რა მე რა. დავაი დავაი ვასკა და შევხვდებით. თემო! ძმა ბიჭო. აუ ეს ნახე არა მე თემურას როგორ ვეტყვი და ეხლა ვითომ ვერ გავიგე. აი ეგეთია ბიჭო, აი ეგეთია. რატო არ მიცეს ვაფშე ვიზა წასულიყო შენ ძმას ფიცავარ დავისვენებ მაინც. იმენა რა. ესა რაღაცა დამწვრი სუნია ბიჭო. კალოტკების სუნი არის ხო? რა კალოტკების ვიღაცას ხაჭაპური დაეწვა შენ. ეს ნახე კიდე იმენა ცოლის ტრიაპკა შენ ძმა. კაროჩე ერთი მეორე იმენა ყველა ერთნაირი რანაირად არის ამ უბანში. ერთი უჩასთან დავრეკო ზევით. აა რა ვახარ უჩ გენაცვალე ძმა. რა შვებით აბა? ბიჭო არა დაბლა ვარ უბანში ამ ვიყავი შეჩემა და იმენა ერთ ცოლმა დაურეკა ერთმა ვითომ ხო იცი რა პიტალუები არიან და წავიდნენ და თქვენ ხო უბანში ხართ? აა შენ და გიუშა ხართ ბიჭო დაგადგებით რა მაშინ რა ეხა მაღაზიაში შევალ რაღაცებს დავითრებ ძმა და ამოვალ რა უბანში და ჩავუჯდეთ რა. კაი დავაი გიორგას არ გავუშვა მანდ იყოს ძმა. კაი დავაი ძმა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.